საღამოშვიდობისა. მაესტროს ეთერში თოქ-შოუ პრეს-პრესის დრო დადგა, რაც იმას ნიშნავს, რომ მომდევნო 1 საათის მანძილზე თქვენ ვერ ნახავთ ერთ აზრზე მდგომ ადამიანებს და ვერ მოისმენთ მათ ერთნაირ შეხედულებებს. მას ასე დღევანდელი პრეს-პრესის თემის სახელწოდება საკმაოდ მუსიკალურად ჟღერს. ვოკალის გაკვეთილები. და ამ თემასთან დაკავშირებულ არამუსიკალურ, მაგრამ აუცილებლად საინტერესო პასუხებს გაგცემენ ადამიანები, რომლებსაც აქვთ შემდეგი პროფესია, ანუ ვოკალის პედაგოგები. დღეს ვარკვევთ, რამდენად აუცილებელია მომღერლისათვის ვოკალის სკოლის გავლა, რამდენად მნიშვნელოვანია პედაგოგის მეთოდიკა და ასე შემდეგ. პირველ პრეს-პრესულ გაკვეთილს ამ თემასთან დაკავშირებით ჩაგვიტარებს ადამიანი, რომელიც სამამულო მუსიკალურ ასპარეზზე ცნობილია როგორც ერთ-ერთი ყველაზე მოდური პედაგოგი. ეს გახლავთ ქალბატონი რუსიკო ბახტაძე, საღამოშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის. დიდი მადლობა თქვენ. მივესალმები ასევე ჩვენს პრეს გუნდს, რომელიც როგორც ყოველთვის დაკომპლექტებულია ჩვენი ჟურნალისტებით და ნახოთ დღეს როგორი მოსწავლეები იქნებიან ისინი. მე კი გეტყვით, რომ გადაცემის მეორე ნახევარში ჩვენ კიდევ ერთი ვოკალის პედაგოგი შემოგვიერთდება, ეს გახლავთ ქალბატონი მარინა ბერიძე. და მანამ სანამ ქალბატონი რუსიკო ბახტაძე ჩვენი ჟურნალისტების შეკითხვებს გასცემდეს პასუხს, ერთად გავეცნოთ მისი შემოქმედებითი ბიოგრაფიის მოკლე მონაცემებს რუბრიკაში დოსიე. რუსიკო ბახტაძე, ვოკალის პედაგოგი. ღრმა ბავშვობიდან, ანუ 5 წლის ასაკიდან ახლოს იცნობს ინსტრუმენტს სახელად ფორტეპიანო. სწავლობდა ჯერ ხელოვნების გიმნაზიაში, შემდეგ მუსიკალურ სასწავლებელში იღებდა განათლებას, განხრა საგუნდო სადირიჟორო. ცოტა მოგვიანებით ნიჭიერთა მუსიკალურ ათწლედში ეუფლებოდა ამავე სპეციალობას. უმაღლესი განათლება მიიღო კონსერვატორიაში, ირიცხებოდა საგუნდო სადირიჟორო ფაკულტეტზე. აქვს სამამულო ესტრადის წარმომადგენლებთან მუშაობის დიდი ხნის გამოცდილება. იყო ანსამბლ ჩიორას ვოკალის პედაგოგი. მის მიერ მომზადებულ მომღერლებს მიღებული აქვს სხვადასხვა საერთაშორისო ფესტივალების სხვადასხვა პრიზები. საერთოდ დღევანდელ ქართულ მუსიკალურ სივრცეში ითვლება მოდურ ვოკალის პედაგოგად. აქვს დამახასიათებელი მეთოდიკა და სწავლების თავისებური სტილი. მომღერლებს თიკა ჯამბურიას, მარიკა თხელიძეს, მანანა ჯაფარიძეს და სხვებს მისი სკოლა აქვს გავლილი. ამჟამად მუშაობს ვოკალის პედაგოგად ხელოვნების გიმნაზიაში. ასეთია მოკლე ბიოგრაფიული ცნობები ადამიანისა, ვინც დღევანდელ სტუდიაში ალბათ მოკლე თეორიულ კურსს ჩაგვიტარებს თემაზე ვოკალის გაკვეთილები, ეს გახლავთ ქალბატონი რუსიკო ბახტაძე. მე კი როგორც ყოველთვის დამკვირვებლის პოზიციას შევინარჩუნებ და პრეს-პრესს დაწყებულად გამოვაცხადებ პირველ შეკითხვას ვინ დასვამს. შეიძლება? კი ბატონო. მე არ ვამბობ, მაგრამ ლალი ფაცია, ჟურნალი თბილისელები, მოგესალმებით რუსიკო. ანონში გაიჟღერა კითხომ კი არა და თემამ რომ განსაკუთრებული მეთოდიკა გაქვთ მუშაობის, ხო, თქვენებული, მაგრამ კონკრეტულად არ დასახელებულა ეს. ახლა ჩვენ თუ გავითვალისწინებთ თქვენს მოწაფეებს, ვიცნობთ მათ და ამის მიხედვით ვიმსჯელებთ, გასაგებია, მაგრამ ალბათ საინტერესოა თქვენგან, თქვენ რა მეთოდიკაა ეს და რას დაარქმევთ? დიდ ამას. განსაკუთრებულს ალბათ არ დავარქმევ. გამომდინარე იქიდან, რომ მე ვიწყებ მუშაობას ბავშვთან, პირველ რიგში ამ ადამიანს ძალიან ახლოს ვეცნობი. და მე და ეს ადამიანი ხდებით სულიერი მეგობრები. პირველ რიგში. ეს აუცილებელია, პირველი. აუცილებელია, იცით? იმიტომ რომ უნდა გქონდეს ადამიანს, რომელიც მოდის შენთან გაკვეთილზე, აუცილებლად ნდობის ფაქტორი უნდა არსებობდეს, უნდა გენდობოდეს, მონდობილი უნდა იყოს ბოლომდე. და შენი უნდა იცოდეს და ასევე შენც უნდა იცოდე მისი. და შემდგომ უკვე მუშაობის პროცესი ძალიან საინტერესოა, ძალიან შრომატევადია, აი მე დაკვირვებული ვარ ზამთარში, რომ მოდიან ბავშვები ჩემთან, პულავერებით ბოლოს მაიკით რჩებიან, იმდენად შრომატევადია, იმდენად იცლებიან ბოლომდე და ბოლომდე მუშაობენ ეს ადამიანები. პროცესი ძალიან საინტერესოა, იმდენად რამდენადაც მე ყოველთვის პირველ რიგში ვიწყებ გაკვეთილს გამღერებით. ამის გარეშე მე არასოდეს გაკვეთილი არ დამიწყია. გამღერება არის რისთვის საჭირო, რომ ელემენტარულად გახურდეს იოგი, ჩადგეს მწყობრში, როგორც ყველა სპორტსმენს სჭირდება მოთელვა, სპორტული ენით რო ვთქვათ, ასევე მომღერალს სჭირდება იოგი, რომ გაახუროს მწყობრში, მოიყვანოს. და შემდეგ უკვე შეასრულოს ის სიმღერები, რომელიც აქვს რეპერტუარში და თუ ახალ სიმღერაზე მუშაობთ, ვიწყებთ უკვე ახალ სიმღერაზე მუშაობას. აი შინაგან სამყაროს ეცნობით და კიდევ რას ეცნობით? აი თუ გითქვამთ, ანუ უარი,
რომელიმე მოსწავლეს. მოსწავლისთვის კი, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი აი ნებისმიერთან შეგიძლიათ მუშაობა, აი ესეთი რაღაცა თუ არის. ნებისმიერთან იცით როგორი სიტუაციაა, თუ მე მასში დავინახე რაღაცა პატარა. აი რა უნდა დაინახოთ, რა უნდა იყოს ის მარცვალი? მარცვალი უნდა იყოს ადამიანური მომენტისა, რაც თქვენ აღნიშნეთ, ხო? არა, ადამიანური მომენტი უკვე ხდება, როდესაც მე ვიწყებ მუშაობას. თორე რომ მოყავს მშობელს ჩემთან ბავშვი, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ვამოწმებ მონაცემს, რამდენად სმენა აქვს, რამდენად შეუძლია რომ იმღეროს ამ ბავშვმა. არასოდეს არ ვიყვან უსმენო ბავშვს. იცით რატო და ესეთი შემთხვევა? კი, ძალიან ბევრი, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი. და ადრე აი მე მქონდა საშინელი პროტესტი მშობლის მიმართ, რომ აი ამ ბავშვს არ აქვს სმენა და რატო აწვალებთ ამ ბავშვს, რატო აწვალებენ და რატო დაყავთ სიმღერაზე. და დღეს მე ეს აზრი აღარ მაქვს. რატო? ანუ შეიძლება სმენის გამომუშავება? სმენის განვითარება შეიძლება. მე მქონია ისეთ მდგომარეობაში ჩავარდნილ ვარ, რომ აუცილებლად მე ის ბავშვი უნდა ამეყვანე, იმიტომ რომ ძალიან ახლობლის შვილი იყო. და უნდა ამეყვანა აუცილებლად და აქედან გამომდინარე, ყოველთვის ხვდები რას, რომ თუ ის არ დადგება სცენაზე და არ იმღერებს, აუცილებლად იქნება კულტურული მსმენელი. და ეს აუცილებლად სჭირდება დღეს გვჭირდება ჩვენ რომ ყავდეს კულტურული მსმენელი, რომელიც სწორად შეაფასებს ამა თუ იმ მომღერალს. და სწორად მოусმენს კიდე. რა თქმა და კიდე რა შეიძლება? რა? სმენის გამომუშავება კიდე? ხმის დამუშავება, ხმის ტემბრის დამუშავება. იცით რაშია საქმე? ეხლა მე გეტყვით ძალიან გავხსნი აი ამ საიდუმლოებას. შეიძლება დიაპაზონის გაზრდა. ანუ მე ნებისმიერ აი თუნდაც დღეს ვინც დგას სცენაზე და უკვე არსებულ მომღერალებად ითვლებიან, რომელსაც მე ვზრდი, დღესაც მაქვს ის, რომ როდესაც ჩამოდიან ზაფხულში ან რაღაცა შუალედი აქვთ, ისეთი რომ არ უვლიათ ჩემთან, არ უმღერიათ, წლის განმავლობაში იშვიათად ხდება, პრაქტიკულად არ ხდება ეს. ძირითადად მაინც ზაფხულის პერიოდს ემთხვევა ეს შუალედები. ძალიან მიჭირს ფორმაში მოყვანა მათი. ანუ რა არის ეს, რომ მინიმალურიდან ვიწყებ და ამყავს მაქსიმალურამდე. აი დავუშვათ დღეს თუ მე სიტყვაზე ვამბობ, ვიმუშავე ლაზე, შემდეგ გაკვეთილს უკვე შევაპარებ სიბემოლს. რომ მე ეს ბგერები გავამყარო. ანუ რისი თქმა მინდა, რომ მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ხელოვნურად გაიზარდოს ეს დიაპაზონი. სწავლების პროცესში ხომ არ არის ისეთი შემთხვევა, რომ ვინმე ერევა მაგალითად ან მშობელი, ან ვინმე მუსიკალური ხელმძღვანელი ვთქვათ იმათ. იცით რა შეასაქმე? აი ჩემ პრაქტიკაში არ ხდება ესეთი რამ. ჩემ პრაქტიკაში არ ყოფილა ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ესე რომ მშობელი ჩარეული. დიდი მადლობა. უკაცრავად ხატია ქალბატონ რუსიკოს ჩვენ ცოტა მოგვიანებით კიდევ დავუსვამთ შეკითხვებს. ახლა დადგა დრო იმისა, რომ ჩვენ სტუდიაში მოვიწვიოთ ჩვენი მორიგი სტუმარი, ესეც გახლავთ ვოკალის პედაგოგი ქალბატონი მარინა ბერიძე. თუმცა სანამ ის შემობრძანდებოდეს, მოკლედ გავეცნოთ მის შემოქმედებით ბიოგრაფიას რუბრიკაში დოსიე. მარინა ბერიძე, ვოკალის პედაგოგი და არა მარტო. ჰქონდა მუსიკალური ბავშვობა, დამთავრებული აქვს ნიჭიერთა მუსიკალური ათწლედი. სწავლობდა კონსერვატორიაში საფორტეპიანო ფაკულტეტზე. შემდეგ მუშაობდა კონსერვატორიის სოლო სიმღერის კათედრაზე კონცერტმეისტერად. 20 წლის მანძილზე ყველაზე უშუალო შეხება ჰქონდა ვოკალისტებთან. 1995 წელს დავით ოქიტაშვილთან ერთად ჩამოაყალიბა კომპანია ნანი. 1998 წლიდან ეკავა კულტურის გადარჩენის ფონდის თავმჯდომარის პოსტი. 2001-დან 2003 წლამდე იყო კომპანია არტიმედის გენერალური პროდიუსერი. სხვადასხვა დროს ასრულებდა სხვადასხვა მუსიკალური ღონისძიებების ორგანიზატორის და პროდიუსერის ფუნქციებს. მისი თანაორგანიზატორობით გახდა შესაძლებელი ნანი ბრეგვაძის და ბიძინა კვერნაძის ვარსკვლავების გახსნა. ქალბატონმა მარინამ გაუწია მუსიკალური პროდიუსერობა პრეზიდენტის ინაუგურაციის ცერემონიალს. ასევე იყო პროექტის გია ყანჩელის მუსიკა კინოსა და თეატრში მუსიკალური პროდიუსერი. ყველაფრის პარალელურად არ წყვეტდა მოსწავლეების მომზადებას ვოკალში. თეონა კონტრიძე, ნუკრი კაპანაძე, ნატო მეტონიძე, ეკა მამალაძე მის აღზრდილთა თუ პერიოდულ მოსწავლეთა სიაში რიცხებიან. აქვს ენერგიული, პირდაპირი და აქტიური ადამიანის იმიჯი. ამჟამად არ უკავია კონკრეტული თანამდებობა კონკრეტულ დაწესებულებაში. მუშაობს კერძო შეკვეთებზე.
გრძელდება თოქ-შოუ პრეს-პრესი და ჩვენი დღევანდელი თემაა ვოკალის გაკვეთილები. მივესალმებით ჩვენს მეორე სტუმარს, ეს გახლავთ ქალბატონი მარინა ბერიძე, საღამოშვიდობისა. მადლობთ სტუდიაში მობრძანებისთვის. ქალბატონი მარინა, თქვენ ეთერს გარეთ ალბათ ადევნებდით თვალყურს ჩვენს საუბარს და თუ არის რაღაც ისეთი, რასაც დაამატებდით. იცით რა, მე ძალიან დიდხანს ვიმუშავე დიზი ხელაშვილთან კონსერვატორიაში იყო ასეთი პროფესორი და იმას ჰქონდა გადასარევი თეორია, რა არის ვოკალის პედაგოგი. კარგი ვოკალის პედაგოგი ის არის, ვინც არ ჩაერევა აქტიურად ხმაში და იმ მონაცემს, რომელიც არის, უბრალოდ მოაწესრიგებს. მე გეუბნებით საოპერო მომღერლებს. იმიტომ რომ საოპერო კიდევ სხვა არის და იქ უხეში ჩარევა შეიძლება იმით დამთავრდეს, რომ დაიღუპოს. და ამიტომ, საერთოდ ეს ისეთი სპეციფიკაა, ძალიან მოფრთხილება ჭირდება ხმას. გასაგებია, დიდი მადლობა. შეკითხვა თუ აქვთ ჩვენ ჟურნალისტებს, მე მგონი აქვთ. მე განვაგრძო შეწყვეტილ სიტყვას თუ შეიძლება საღამოშვიდობის ორუმშვენიერეს ქალბატონს ხატია შემგია რადიო ფორტუნა დავიწყებ რუსათი აღარ დამცალდა რუსა უამრავი მოსწავლე გყავთ ვიცი რომ მთელი რიგი კასკადი ადამიანებისა კიდევ მსურველები არიან უბრალოდ დროის უქონლობის გამო ვეღარ აგრძელებთ მათთან ურთიერთობას ძალიან ბევრი მოსწავლიდან რამოდენიმე შეიძლება ჩაითვალოს დღესდღეობით ძალიან ცნობილად ხო მე ვთვლი თიკა ჯამბურია მარიკა თხელიძე სალომე წვერაძე თქვენი მოსწავლე იყო პატარა ნინი შუშანაშვილი და მანა ჯაფარიძე რომელმაც გაიკვლია საქართველოს გარეთ ფარგლებს მიიღო თავისი გზა რუსა მე მაინტერესებს აი თქვენ ხართ პედაგოგი ხო აი შემდეგ იმის პოპულარულად ჩამოყალიბებაში რამდენად მიგიძღვით წვლილი ანუ ეს ადამიანები ვინც ჩამოთვალე ყველაზე ნიჭიერები აღმოჩნდნენ თქვენს მოსწავლეებს შორის თუ მე უკვე გაპოპულარულება თქვენი კომპეტენცია აღარ არის იცით რა შეასაქმე მე ვმუშაობ მხოლოდ და მხოლოდ ვოკალზე და ვაყალიბებ როგორც სერიოზულ მუსიკოსებს ამ ადამიანებს და ალბათ მე ადამიანების დახმარების საშუალებით ან თუნდაც იმით რომ ისინი არიან ნამდვილად კარგი მომღერლები ალბათ ხდებიან პოპულარულები თუმცა ალბათ არიან ხო მოსწავლეები რომლებიც ვერ ხდებიან პოპულარულები და ეს მათი ვოკალური მონაცემების გამო ხდება თუ სხვა ფაქტორები არსებობს ყველა არ შეიძლება რომ იყოს მომღერალი ყველა ხვედრი არ არის ხო ეს ანუ ეს ალბათ უფრო ვოკალური მონაცემების ბრალია თუ სხვა ფაქტორები იცით რა ალბათ უფრო ვოკალური მონაცემის ბრალია იქიდან გამომდინარე რომ მე არავის არ ვაკლებ ენერგიას არავის არ ვაკლებ შრომას ყოველს თავდებ იგივეს რაშიც ვდებ სხვა ბავშვთან ხო ალბათ ბუნებრივია ის რაც აქ ღმერთისგან მე იმას სწორი მიმართულებით მიმყავს ეს ყველაფერი და პირველი რაც არის ჩემთვის მნიშვნელოვანი რომ მე არასოდეს არ მინდა დაუკარგო ბავშვს ანუ მომღერალს თავისი ინდივიდუალური სახე. ეს არის პირველი ჩემი რომ არ იყოს შტამპი რომ ეს არის სიტყვაზე რუსიკო ბახტაძის მოსწავლე. რუსა ხომ არ ფიქრობ რომ რუსა ბახტაძე უკვე სახელი და გვარი იმდენად ცნობილია როცა მიყავს მშობელს მოსწავლე შვილი მასწავლებელთან უკვე იცის რომ რახან რუსა ბახტაძის მოსწავლე მას უკვე გარკვეულწილად გზა გაკვალული აქვს იმიტომ რომ რუსას ყავს უამრავი მეგობარი რომელიც პარტიებს ცემს და უკვე გარკვეულ პოპულარობას აღწევს თუნდაც იმით რომ უკვე რუსას მოსწავლეა. იცი ამ აქ ალბათ ლილიკოს ფაქტორიც თამაშობს თქვენი ძალი კომპოზიტორია რომელიც არაჩვეულებრივ სიმღერებს წერს. იცით რა შეასაქმე მაგაზე გეტყვით აი მქონია შემთხვევა რომ მოყავთ ბავშვი ჩემთან და მეუბნებიან პირველი ნახვის შემდეგ მეუბნებიან რომ გამოვა რამე პირველი ნახვის შემდეგ არაფერ არ შეიძლება უწინასწარ მეტყველო ან გამოვა ან არ გამოვა არაფერ შეიძლება შეიძლება მე ავიყვანო ბავშვი ვამუშაო ვამეცადინო და უცბად დავინახო ის მარცვალი რაც მანამდე ვერ ნახე ანუ ეს არის მაინც ინდივიდუალური ამას ზეპირად ვერასოდეს ვერავიზე ვერ იტყვი იმიტომ რომ ეს არის ინდივიდუალური ეს არის დამოკიდებული და ბავშვზე მხოლოდ და მხოლოდ რამდენად დებს ენერგიას რამდენად შრომობს თვითონ ძალიან დიდი შრომა ძალიან დიდი ენერგია ჭირდება ამას რატომღაც ყველას გონია რომ ძალიან ადვილია სიმღერა და ყველასთვის ძალიან ადვილი სფეროა ეს არ არის ეს ადვილი სფერო ეს არის ერთ-ერთი რთული სპეციალობა თუ კი შეიძლება ადამიანმა აირჩიოს სპეციალობა ერთ-ერთი რთული იმიტომ რომ ძალიან ბევრი ენერგია ჭირდება ძალიან ბევრი შრომა ჭირდება და იმდენად დაფასებული არ არის ეს პროფესია რამდენადაც ჭირდება ენერგია და მუშაობა აი ამ პროფესიას და
თითქოს და ადვილი არის, ვიღაცა სჭირდება მუშაობის სამსახური ვერიშოვა და სუფრაზე ნამღერი აქვს. მე მგონია შემთხვევა დაურეკიათ ჩემთვის ახლობელს და უთქვამს, რომ ჩემი მეუღლე მინდა რომ გამოვიდეს უბრალოდ იმღეროს. გასაგებია. ნანა, შემდეგი შეკითხვა. საღამოშვიდობისა, ნანა არჩოძე, ჟურნალი ელიტარული ქრონიკა. გავაგრძელებ თემას, ცხადია. ასეთი კითხვა. თქვენთან მოდიან თუ არა ის მომღერლები, რომლებიც უკვე დგანან სცენაზე, თუნდაც დგანან წლების მანძილზე, ან რამდენი უკვე ანუ არიან გამოცდილები, არის თუ არა, ხო, ანუ დიდი, არა მარიკა და თიკა. არამედ დიდი მომღერლები თუ მოდიან და აი თუნდაც რაღაცა გაქვთ თუ არა ეს გაგვი. კი რა თქმა უნდა, ძალიან ხშირად გქონია მე ამათ. ვინდადის, აი თუ შეიძლება ესე რომ აი გითხრათ აი ქართული მომღერლები და კონკრეტულად დავასახელო ეს ადამიანები. ძალიან ბევრს სჭირდება რუსიკო. ძალიან ბევრს. და ამის შემდეგ გაგრძელება კითხვა იქნება, მაგრამ ჯერ ეს მოდიან ჩემთან არ არსებობს თემური თათარაშვილმა ჩაწეროს სიმღერა, უბრალოდ ჩაწეროს კი არა, აირჩიოს რამე სიმღერა, არ მოვიდეს, არ მკითხოს ვისთან გააკეთოს არანჟი, უბრალოდ არ მეკითხება, მაძლევს და მეუბნება რომ უნდა გავაკეთოთ. აქ კითხვის ფაქტორიც აღარ არის. ნუ ძალიან ბევრი მომღერლები ხარ, მე არ ვიცი რამდენად ბევრი. კარგი, მაშინ მე მოწმე. თქვათ ავიღოთ 100 მომღერლიდან, რომელიც დღეს სცენაზე 100. არა, მომღერალი არა, ჩალებს გავაკეთე. საერთოდ ვამბობ, ყველა, ვინც არიან სცენაზე, ვინც ადის საერთოდ. მათგან რამდენ სჭირდება ვოკალის გაკვეთილები? აი ესე პროცენტი ყველას. თუ 100 მომღერალი არსებობს საქართველოში, 101 სჭირდება. იმიტომ რომ ერთს თუ გაუჩნდება სურვილი, ჯობია მანამდე გაიაროს ეს ადამიანი და მე თემურ თათარაშვილს სჭირდება. ითვალისწინებ. ყველა სჭირდება. გამომდინარე ყველა სჭირდება. და კიდევ ვის ამეცადინებდით, აი თქვენი სურვილი რა, აი ვის ამეცადინებდით ვოკალში, ანუ ვისთან იმუშავებდით ვოკალზე? თუნდაც არა იმიტომ რომ დავშოთ მის კორექცია ჭირდება უბრალოდ. თუნდაც ეგეც და თუნდაც იმიტომ რომ აი იცით რა არის, გენანება თუნდაც იმისთვის რომ აი ცუდად ვღერის და იმისგან შეიძლება რაღაც გამოვიდეს, აი რაღაც მსგავსი სურვილი თუ არსებობს. ქაბატონ მარინა თქვენ იცით რა, აი ხა მე თქვენ გეტყვით პირდაპირ, მე არ მიყვარს არაფერს დამავა. რომ მოვისმინე რომ ლელა წურწუმიამ დაიწყო ლაზურის სიმღერას მოკიდა ხელი, იმ ღამეს დაურეკე, ჯერჯერობით ძალიან შევაქე რომ ამ თემას შეეხო და უთხარი რომ მე როდესაც კი დაგჭირდები, ჩემი კარი შენთვის ღია და მოდი და მე შენ მოგიგვარებ ხმას, იმიტომ რომ აი ამას უკვე სერიოზულად ხმაში ჩარევა ჭირდება. აი ამ პროცესი, იმიტომ რომ ლაზურის სიმღერა ძალიან რთულია, ძალიან საინტერესოა და ძალიან ვოკალზეა მიბმული. და აი მაგალითად ხმამაღლა მე პირიქით, მე საერთოდ ეგ მღუპავს, რომ ჩემი სურვილი ჩვენო ყველაფერს. მან მიიღო ეს წინადადება. მიიღო თუ არა ეს რასაკვირველია, ძალიან დიდი მადლობა გადამიხადეთ, ძალიან დიდი და მითხრა როგორც კი ჩამოვალო ახლა ამერიკა მოვალო აუცილებლად და მეთქარ გამეცადინე. განსაკუთრებით. კონტრუსიკო, ბარემენი პასუხით. იცით რა, ხა მე ამ წუთას ვერ გამოვყოფ ვერავის. იმდენად რამდენადაც მე როგორც შემომქმედი, მე ყოველთვის დიდი სიამოვნებით ვიმუშავე პროფესიონალთან. თუმცა იგივე ტელევიზორის ყურებისას არ გაგჩენიათ სურვილი, რომ მოსულიყო ეს ადამიანი ჩემთან და იქნებ რაღაც შეგვეცვალა. აი შეასწორებდით რა, როგორც თქვა ქაბატონმა, უნდა კორექტივებს შეიტანდით. სჭირდება ყველა. ალბათ კონკრეტულად ვერ ასახელებთ, ხო? კარგი, გასაგებია. ჩვენ საუბარს რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ ჩვენს გადაცემაში რეკლამის დრო. გრძელდება ток-შოუ პრესპრესი და ჩვენ დღევანდელი თემაა ვოკალის გაკვეთილები. კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს, ქალბატონი რუსიკო ბახტაძე და ქალბატონი მარინა ბერიძე. გავაგრძელოთ შეწყვეტილი საუბარი და შემდეგ შეკითხვას ნინო დასვამს, როგორც ვატყობ. ნინო გიგიშთე რადიორი ქართული რადიო. მე ცოტა ახლოს ორივე ქალბატონთან მაქვს შეკითხვა, ცხადია, ძალიან ბევრი დაგროვდა თან.
ამდენი ხნის განმავლობაში ჩუმად ვიჭიქი. ერთი რამ მაინტერესებს, რამდენი წლიდან ეს უფრო რუსას ეხება, რამდენი წლიდან იყვანთ მოსწავლეებს, ანუ რამდენი წლის უნდა იყოს და რამდენად აქცევთ ყურადღებას, სწავლობს თუ არა იგი მუსიკალურ სასწავლებელში. აქვს თუ არა ამას თქვენთვის მნიშვნელობა? ბავშვებს ვიყვან 6-7 წლის ასაკიდან. თუ არ არის განსაკუთრებული მონაცემის ბავშვი, ერთი მყავდა, ერთადერთი მყავს. ნინი შუშანაშვილი, რომელიც ავიყვანი 4 წლის ასაკში და ნინო რაც შეეხება მუსიკალურ სკოლას. ვაქცევ ყურადღებას არა, ერთ-ერთი მოთხოვნა აუცილებელი, რომ იაროს მუსიკალურ სკოლაში ან 10 წლებში. რომ ეზიაროს მუსიკას, არ შეიძლება. როგორ შეიძლება კლასიკა არ გაიარო, არ კონდეს კლასიკური საფუძველი და იმღერო, ეს ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარი ცნებაა. როგორ შეიძლება არ იცოდე ნოტის კითხვა და გარჩევა მუსიკალური ტერმინოლოგიის და არ იცოდე ტერმინოლოგია და იმღერო. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი აუცილებელი, რასაც ვითხოვ პირველ რიგში. იმიტომ რომ არიან ბავშვები, რომლებსაც არ უნდათ ეზარებათ კლასიკის დაკვრა და ყოველთვის შობელი მოდის ჩემთან და მეუნება იცი დაანებება უნდა თავის. ნუ თუ დაანებებთ, მაშინ დაანებებთ ჩემთანაც თავს. პირველი მოთხოვნა არის ეს. რომ აუცილებლად უნდა იარონ მუსიკალურ სკოლაში. ხალხი მარინა თქვენ ეს მე ეხა მესმის რუსიკოსი და ხა ჩვენ საერთო ყავდა კიდე ალიკო ბერძენიშვილი, რომელიც 4 წლიდან მეროდა, მაგრამ მე საერთოდ ცოტა მაშინებს ბავშვებთან, მე არასოდეს ბავშვებთან არ მიმუშავია. რატო, იცით, ჯერ ისეთი რაღაცა პერიოდი დგება 12-13 წლის ასაკში, როდესაც შეიძლება მოხდეს გარდატეხა ხმაში, ბიჭებთან როგორც წესი ხდება. გარდაუვალია. გოგოებთანაც არის. ანუ ის შეიძლება კონდეს იმას ძალიან ისეთი კარიერა არაჩვეულებრივი 12 წლამდე და მერე ის არაფერი აღარ იყო. ეს ძალიან დიდი ტრავმაა. ამიტომ მე მაგალითად მაშინებს უბრალოდ ეს. თუ სწორედ მიყავს, ხო შეიძლება სწორედ მიყავს, მაგრამ ვთქვი სულჩირეს. იცი რა არის მარინა, აი გეტყვი ხა. როდესაც სწორად მიყავს, ამას აკონტროლებ. ხო. ეს არის ეს ეტაპი არის კონტროლებელი. კონტროლი არის ის, რომ იმ როდესაც დაინახავ, რომ იმ უნდა გაჩერდეს. მაგრამ შეიძლება მე შეგრჩეს ბანი. არა, ბანი, მაგრამ კარგი ბანი. მაგრამ კარგი ბანი. უარა აუცილებლად ყველა ტენორი. შეიძლება არავინაც არ შეგრჩეს, მაგრამ მუსიკოსი დაგრჩეს. გასაგებია, დიდი მადლობა. უკაცრავად, აი პრაქტიკულად იგივე საკითხთან დაკავშირებით გასაგებია, რომ ხმას უნდა ჩარევა, რომ იგი სწორად განვითარდეს, რომ ტექნიკა შესრულების ეს ტექნიკური საკითხი მართლა ცალკეა, იქ უკვე შესრულების დონეზე და მხატვრულ დონეზე იქ მე უკვე ზავდება, ჰარმონიაში მოდის და რაც ყველაფერი მიზანმიმართულია და სწორად არის გაკეთებული, ის შედეგში გაძლევს კარგ პროდუქტს. მაგრამ არის მეორე ვარიანტი, შეიძლება ბავშვს ჰქონდეს სმენა, ხმაც ჰქონდეს, ანუ გამოძერწო აი მასალიდან, კარგი ხმა, მაგრამ არის ერთი საკითხი, რომელზეც ამბობენ, რომ არ დაობენ, მაგრამ ყველაზე მეც დაობენ. ზოგიერთები ამბობენ, რომ გემოვნება ან არის და ან არ არის. ზოგნი ამბობენ, რომ შეიძლება გემოვნება ჩამოყალიბდეს. ძალიან სადაო საკითხია ჩემი აზრით. თქვენ როგორ ფიქრობთ, თუ კი ადამიანს შიგნით რაღაც შინაგანი კულტურა, არა მარტო სიმღერის, გარკვეული კულტურა რაღაცა მარცვალი არ გააჩნია, თუნდაც ოჯახიდან მომავალი, თუნდაც წრე ანუ საზოგადოება, სადაც ყალიბდები, ის გარემო, რომელშიც იზრდები, ისინზე დიდ გავლენას ახდენს. აი ამ გემოვნებასთან კავშირშია ეს ყველაფერი მუსიკასთან გვაქვს საქმე, ასე რომ ამას ვერ პედაგოგი და მით უმეტეს პედაგოგი, რომელიც ბავშვობიდან კიდევ ხელს, რომ ის გემოვნებას უვითარებს, ის ინტელექტს უღრმავებს, ის გარდა ვოკალის გაკვეთილისა და მუსიკის გაკვეთილისა, ეუბნება რა უნდა წაიკითხოს, რომელ კონცერტზე უნდა წავიდეს, რომ მოვა ის აჭყა-ბუჭყა ჩაცმული, რაღაც თმა გაუსწოროს, უთხრას რომ ეს არა, აქედან ყალიბდება გემოვნება. გემოვნების ჩამოყალიბება შეიძლება თავარია ის ადამიანები მოვნახოთ, ვინც ამ გემოვნებას ჩამოაყალიბებს. კიდევ ერთი კითხვა, თუ შეიძლება, რადგან რუსიკო თქვენ მუშაობთ ბავშვებთან, შესაბამისად მჭიდრო კონტაქტი გაქვთ მუსიკალურ სასწავლებლებთან. მე რო არ დაგიმალოთ, განათლებით მუსიკის მცოდნე ვარ, ჩემ პერიოდში რა ხდებოდა ვიცი, მაგრამ ეხლა უკვე არ ვიცი, როგორი მდგომარეობაა სკოლებში.
არ ვიცი ჩვენს თემას ეხება თუ არა, მაგრამ ალბათ ეხება, ხო, პირდაპირ კავშირშია. მუსიკალურ სკოლებში რა მდგომარეობა. ჩემ დროს მე მქონდა ბედნიერება, რომ აი ეს რაც ქალბატონო მარინამ თქვა, მე ეგეთ ადამიანებთან მქონდა ურთიერთობა და რომ ვიწყებდით ნაწარმოების გარჩევას, ვთქვათ ფორტეპიანოში, ჯერ კომპოზიტორზე უყვებოდით რაღაცას და ну მე კარგი სკოლა მაქვს მაგ ხრივ გავლილი. ეხლა როგორი მდგომარეობა? რაც შეეხება მუსიკალურ სკოლებს, რა თქმა უნდა, არიან ბავშვები, მოდიან ნიჭიერი ბავშვები, მაგრამ სკოლას არ შეუძლია, სკოლა ვერ აფინანსებს სიტყვაზე ისეთი დონის კონცერტს, რომელიც შეიძლება ფილარმონიაში დაიდგას, ან თუნდაც სატელევიზიო ვერსია გაკეთდეს ამის და წლის ბოლოს ყოველთვის ან საახალწლო კონცერტს სკოლა აკეთებს სკოლის დარბაზში. უბრალოდ ეს ხდება ვიწრო წრისთვის. ანუ იმ სკოლის მოსწავლის შობელი, ბებია, ბაბუა და ანუ ამას არ აქვს გავრცობითი სახე. თუ რა თქმა უნდა არიან ძალიან ნიჭიერი ბავშვები, რომლებიც ღერიან ყოველთვის როიალის თანხლებით, იმიტომ რომ ფონოგრამა არ არსებობს და იმ ბავშვებმა არ იციან საერთოდ რა არის პლუსი და რა არის მინუსი. არა, აქ კიდე სხვა მომენტია, მე მივხვდი თქვენ რაც იკითხეთ, ვინ არიან პედაგოგები. უფრო ეს იყო. ეხლა ესეც ძალიან დაკავშირებულია მატერიალურ მხარესთან. მე როდესაც პედაგოგი ვიყავი, ის ხელფასი მე მყოფნი და იმისთვის რომ ენთუზიაზმიც ძალიან დიდი ყოფილიყო. ხვდები, ყოფნი და მაშინ ყოფნი და სერიოზული ხელფასები იყო ადრე. ამიტომ შენ ეხლა როდესაც შენ თვითონ არ აგაქვს იმის სახსრები, რომ ჩვენ მაგალითად ჩვენ პედაგოგებთ ალყავდით თვითონ კონცერტებზე, თვითონ ყიდულობდნენ ბილეთებს, რაღაცა პრემიერაზე, ეხლა ესეთი რაღაცა აღარ ხდება. ამიტომ ესეც ძალიან ჩაიკეტა. მაგრამ ფინანსებთან არის დაკავშირებული. ყველაფერი აქ მიდის. ყველაფერი. იყოს კონცერტები, სადაც სტუდენტები შედიოდნენ აბსოლუტურად უფასოდ. სად არის ეს? აღარ არსებობს. მე მახსოვს ახლა ჩვენ რო კონსერვატორიაში კახეთის საღამოები ეს იყო ისეთი მასტერ კლასი იყო, ეს ისეთი სკოლა, სულ ვიძახი რომ ნუ თუ არ შეიძლება დღეს გამოჩნდეს ადამიანი, ვინც ამას ჩაუდგება სათავეში, რომ იმ ბავშვებს და პირღია დაბჩენილები ის ბავშვები უსვენდნენ. ყველაზე დიდ მაესტროს. გასაგებია, დიდი მადლობა. ლიზა შემდეგ. ლიზა ინტერნეტ რადიო სანეთი პირველ რიგში უდიდეს პატივისცემას და სიმპათიას გამოხატა ამ ორ ქალბატონს მიმართ, იმიტომ რომ მართლაც და თქვენი საქმის პროფესიონალები ბრძანდებით, მაგრამ თქვენზეც კომპრომატი მოიძებნება. მე მგონი ჩვენი გადაცემა უფრო პრესია, ვიდრე შემოქმედებითი საღამო, ამიტომ მოდი წვავე საკითხებზეც ვისაუბროთ. დიდი სიამოვნებაა. ქალბატონო მარინა, თქვენ შემოხვედით თუ არა უკვე ისე თქვით რომ ბრძანეთ რომ იქნება საუბარი არტიმედზე და რა თქმა უნდა ჩვენ ამ თემას ვერ ავწდებით, იცოდით კიდევ. მით უმეტეს რომ თქვენ ძალიან დახურული პიროვნება იყავით, თითქმის მიუწვდომელი იმ პერიოდში. ფული ეტაპი ჩვენს გადაცემაში ხო? დაიქო ესე წყარა. ოღონდ შენ ჩუმათი ჯექი ახლა. არა, მე და ძალიან ბედნიერი ვარ რომ როგორც კი თქვენ ხალხს დამხურეს რომ ეხლა გადადექით იმ თანამდებობიდან, ანუ მე შევახსენებ ჩვენს მაყურებელს რომ ქალბატონი მარინა ბერიძე პროდიუსერული კომპანია არტიმედის გენერალური პროდიუსერი ბრძანდებოდა 2 წლის განმავლობაში. როდესაც თქვენ გადადექით, თქვენ შემდეგ უკვე ჩვენ ბევრი რაღაც გავიგეთ და ლიზა რა თქმა უნდა ვერ გაუშვებდა ხელიდან ასეთ შანსს. თქვენ გაიცინეთ, როდესაც ნანა აჩვაძემ ახსენა რაღაც 100 მომღერალიო და თქვენ გაიცინეთ 100 მომღერალი სად? და ამ დროს არტიმედში 28 მომღერალი. ანუ იმიტომ 100 არა, ლიზა გეშლება 46 იყო უნდა იხურა. აი 46 იყო, ბოლოს არა ანსამბლების თუ ჩავთვლით. აჰა, აი მაინტერესებს ქალბატონო მარინა, თქვენ ძალიან დიდ მნიშვნელობას აქცევთ ვოკალს, პროფესიონალიზმს და ასე შემდეგ. და აი ბოლო ახლა ხო შეგვიძლია თქვენ არა ხართ ახლა ის თანამდებობის პირი რომ რაღაცა იყოს დასამალი ხო? Свободный художник დამოუკიდებელი პედაგოგი და ასე შემდეგ პიროვნება. თუ შეიძლება მაინც ეს თქვენი პირადი არჩევანი იყო ამ მომღერლების რა კრიტერიუმებით არჩევდით და რამდენი იყო იქ ვოკალისტი და ნამდვილი მომღერალი? კითხვით პასუხობ. ჩემო ლიზა, როგორ გგონია შენ მე რომ ეგ შემძლებოდა, იქ იმდენი იქნებოდა, ან მე რომ ამდენი გადაწყვეტის უფლება მექნებოდა, მე გადაყენებული ვიქნებოდი, თუ როგორ არის ჩვენ? რატო თქვენ 2 წლის განმავლობაში ამ კომპანიას მართალ?
რაჯირჟალი. ანუ იყო ჩარევები, ანუ იყო აი ის ჩემი ახლობელია. ჩემი პრეროგატივა, არა, ჩემი პრეროგატივა არ იყო, ეგ აბსოლუტურად. მე მაძლევდნენ გამზადებულ სიას, ასეთი ვინ გაძლევდა? ბადრი პატარკაციშვილი? ნუ ყოველ შემთხვევაში ზევიდან მოდიოდა, რა მნიშვნელობა? გენერალური არა, ზევიდან არის ბადრი დირექტორთა საბჭო, რას მე ლაპარაკები? 12 კაციანი დირექტორთა საბჭო. ყველაფერი მოდიოდა რაღაცა აი ეს და ეს და ეს და ეს უნდა იყოს. ესეც დაემატოს, ესეც დაემატოს, ესეც დაემატოს. თქვენ ვიზატობებით და რამდენს დატოვებდით იმ მომღერლებიდან და თუ მე შევედი არც იმედში 4 ადამიანი. 4. მე აბა აი უბრალოდ ჩამოგვიხარეთ კალბატონი. პირადად თქვენი არჩევანი. მერაბ სეფაშვილი. არა. მერაბ სეფაშვილი. ნატო მეტონიც. ნუკრი კაპანაძე, ეკა მამალაძე. ანუ ვოკალისტები და თქვენი მოსწავლეები მერაბის გამორიცხოთ, ხო? გამოკლებით. თქვენი მოსწავლეები. იქაც მაგ რაღაც პატარა ღვაწლი, მაგრამ არა. და მეხუთე ვინ იყო? არა, იცით რა, იმ წუთშივე გადაწყდა რომ უნდა ყოფილიყო ლელა წოწონია, იმიტომ რომ რეიტინგით იყო ძალიან მაღალი. აი აქეთ პირველი კუჩკა და სხვათა შორის ლელა არ დაგთანხმდა თავიდან. ლელა ცოტა მერე შემოგვიერთდა. ყოველ შემთხვევაში მე პროექტის მქონდა, მე ანუ პროექტის გზით მივდიოდი. მე პროექტი მქონდა ნატოზე, უკვე პროექტი. პროექტი მქონდა ეკა მამალაძეზე, ანუ ყანჩელი მქონდა, ჩუბინიშვილი მქონდა, დაწერილი მქონდა ეს ყველაფერი. ნუკრისთან მქონდა ქილხიშვილის ანსამბლთან ერთად, ძალიან საინტერესო პროექტი, რომელიც ვერ შედგა და მერაბ სეფაშვილთან მქონდა პროექტი. სხვაზე მე ვერაფერს ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ სხვაზე მე ხედვა არ მქონდა. კავტონმარნა, მე როგორც ვიცი, თუ რამე შემეშლება შემისწორეთ. მე როგორც ვიცი, არტიმედის დაარსების შესახებ ერთ-ერთმა პირველმა თქვენი წოდით. 7 თვის ადრე შეგვიკვეთეს თქვენ ეს პროექტი და ამაზე ამ ბიზნეს გეგმაზე თუ არ ვიცი, თუ არ ვიცი რაზე მუშაობდით. შემისწორეთ მეთქი, იმიტომ გითხარით. მუშაობდით და მე მგონი ეს იყო გათვლილი მხოლოდ 4 მომღერალზე. ის რაც თქვენ პროექტი უნდა ყოფილიყო და 4 პროექტი მე მქონდა. აი შინაგანად როგორ ხდებოდით ამას, რომ ივსებოდა გაუთავებლად და უსასრულოდ ეს რიგები? აი თქვენი შინაგანი დამოკიდებულება პროტესტი. მინდა გითხრა ეს თემა საქართველოს მეცის რომ 2 წლის განმავლობაში მოთხმით ტიროდი. იმიტომ რომ ჯერ ისეთი განა, იმიტომ რომ პირადად იმეზე რამე პრეტენზია მქონდა. მე როგორც თავარი პროდიუსერი ამდენ ხალხს ვერ მე რაღაცა მუსიკა მიყვარს. რაღაცას არ ვიღებ მე. ამიტომ მე პირადად მარინა ამდენ პროექტს ნამდვილად ვერ გავაკეთე. და ეს დირექტორთა საბჭო რა კრიტერიუმებით არჩევდა მუსიკოსებს, მომღერლებს? აბა მე რა ვიცი. მაგდენი არ ვიცი. და კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს, კალბატონ მარინა, თქვენ როგორ თვლით საერთოდ, როდესაც აი თქვენს კომპეტენციაშია მაგალითად მომღერლის გაგზავნა ფესტივალზე, მე ვიცი რომ თქვენ სლავურ ბაზარზე ნატო მეტონიძესთან ერთად ბრძანდებით. საერთოდ ვოკალისტი უნდა წავიდეს თუ უბრალოდ შემსრულებელი თუ სიმპათიური გოგონა? სლავიანსკი ბაზარ ეს არის კონკურსი, რომელიც აი იცის რუსიკომ ძალიან კარგად თხოვობს ხმას და ძლიერ ვოკალს. იურმალა არის კონკურსი თუ უკვე გასაკვირველია ხა ლიზა. მე ძალიან მომწონს ეს გოგონა ვიზუალურად და სხვათა შორის ეხლა შევჩენ სახიობის კარგი ყოფილა. ამიტომ ეხა მომღერალი ნაკლებად. იურმალა არის თუ აკვირდებით კონკურსი, აი სუპთა შოუ ბიზნესის კონკურსია. თუმცა იქაც მღერია, ზოგი მღერი, ზოგი ვერ მღერს. იქაც რო დამსვა. იქაც რო დამსვა, მე ჟურიში, მე არა მე ჟურიში არც არ დამსვალთ, მაგრამ რო დამსვა ძალიან ბევრს გავხრი. თავის დროზე იურმალაში თემურ თათარავიშვილი ის სხვა იურმალა სოსო პავლეაშვილი მერაბ სეფაშვილი. და მინდა ხმამა გვაგითხრათ, რომ სოსო პავლეაშვილი სანამ კონკურსზე წავედა 6 თვე ჩემთან მეცადინობდა. ამიტომ იურმალა რა იყო და რა არის, მე გადასარევად ვიცი. და მე ფრთხილი ადამიანი ვარ, სხვათა შორის. ამიტომ ასე გაარჩევასა როცა იყო, გავაგზავნე ფოტო და გავაგზავნე ჩანაწერი, იქიდან მომწერა საშა რერზინმა, რომ გამოუშვი და აი ნახევარ ფინალში დამირეკა саша და მითხრა: "Я крутой, обалдели. Девка хорошая". Ну, а потом мы все вместе обалдели от её. Это конкурс, мамочка. Это ყველას შეუძლია. ან ბოლო ადგილზე იყო საქართველოს წარმომადგენელი. მე тоже обалдели. მაგრამ
ესეთ პროდიუსერის მომენტია, როდესაც შენ გეუბნებიან, რომ ჩვენ მოგწონს და გამოუშვით, ერთი წამით წარმოიდგინეთ, რომ არ გამეშვა და მე თქვა, რომ ადრეა და აში. საერთოდ რატო გახდა ეს არტიმედის გადასაწყვეტი? ანუ მე რამდენადაც ვიცი, წყვიტავს ამას კულტურის სამინისტრო, ხო? და რატო მოვიდა ეს მოწვევა, რატომღაც იმიტომ რომ ეს იყო სრულიად ახალი კონკურსი, სრულიად ახალი და ძალიან ახლობელია ჩემთვის საშა რევზია. მე არ ვამბობ, არასნობობამ ითამაშა როლი. მე გავაგზავნე იქ უბრალოდ აი ესე. ან გავა ან არა. გასაგებია, დიდი მადლობა, ნანა. იმუშავოთ თუ არა მანამდე საინტერესოა ქრისტინა იმედაძესთან, სანამ ის იურმალაში გაემგზავრა. მეც მუშაობდი რუსიკოს მუშაობდა სრულიად საქართველოს მუშაობდა. ჩართულები. ძალიან კარგი გოგოა, სხვათა შორის. არა, კარგი გოგოა. და იცით რა, რთული პიროვნება ეთყობა, თორე ან რუსიკოსთვის, ან ჩემთვის ბოლომდე რომ დაეჯერებინა, იმისგან შეიძლებოდა რაღაცის გაკეთება, მაგრამ შოუ ბიზნესი ისეთი რთული რამეა, რომ არ გიგონოთ რომ მარტო მომღერლები და ძალიან კარგი მომღერლები დგანან სცენაზე. არა, რაღაცა სხვა ფიშკებსაც აქვს მნიშვნელობა, თქვენ ჩემზე კარგად ვიცით. თქვენ 2 წელი იყავით არტიმედში. თქვენ თქვით რომ თქვენი სურვილი თქვენ არ გსურდათ, მაგრამ ნუ მოდიოდნენ სია გაიზარდა და გაიზარდა. რას აკეთებდით იმისთვის რომ ის სია, ის გაზრდილი სია, თქვენ რჩებოდით მაინც გენერალურ პროდიუსერად, ანუ თქვენ იყავით ფორმალურად, უბრალოდ გქონდათ ეს თანამდებობა. რატო ფორმალურად? ვერ გეტყვი ფორმალურად, მე თავის გამართლებას ვერ ანუ ძირითადად რა გევალებოდი? აი ამას ვამბობ. შემოქმედებითი მხარე მათი. მათთან ანუ რას მღეროდნენ? ანუ რას მღეროდნენ? რომელია კაი სიმღერა, რომელია ცუდი სიმღერა? ღირს ამ სიმღერის აღება თუ არა, მაგრამ მანდაც დიდი საბჭო იყო. მანდაც. ანუ თქვენ იყავით გენერალური პროდიუსერი, მაგრამ აი ამ გენერალურ პროდიუსერის მისიას ბოლომდე ვერ ასრულებთ. არ გასრულებთ. ვინც ჩემი ხასიათი იცის, მიხდება რატო გქონდა შავი დღეები. და ვერა. და კიდევ ერთი კითხვა, იყო თუ არა თქვენი სიმპათიები უკვე დაასახელეთ და იმ წლების მანძილზე ძალიან ბევრი მომღერალი დღეს მისტირის და ამბობს იმას, რომ იმ წლებში აი ეს რაც არტიმედი არსებობდა, ისინი დაიბლოკნენ. აი თქვენი აზრი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით რა კომენტარს გააკეთებთ და კიდევ ერთი თქვენი სიმპათიები თქვით ნატო მეტოინძე მერაბ სეფაშვილი. აი ეს პროექტები, რაც მაშინ იგეგმებოდა კონცერტებზე გასვლა, რა სიმღერები, ვის რამდენი ალბომი ჩაეწერა, ვის რამდენი სიმღერა შეესრულებინა. აი ეს ყველაფერი სიმპათიებით ნაწილდებოდა არტიმედში. თქვენი სიმპათიაც იყო, სხვებით, აი როგორ ნაწილდებოდა ეს ყველაფერი? გეტყვი. აი მე ძალიან ბევრს ვფიქრობ, რაც წამოვედი, მაგრამ მექანიზმიც ვერ გავიგერი, როგორ იყო ეს გაკეთებული. აი მე თვითონ მექანიზმი ვერ დავიჭირე. ვინ იყო პრიორიტეტული? აი ეს ასეთი პრიორიტეტული უნდა ყოფილიყო ის, ვინც იყო კომერციულად მომგებიანი. აი აქედან გამომდე ეს ყველაზე ჩემი დიდი დანაშაული ის არის, აი ხა ხმამაღლა ვიძახი რომ იქწავედი. იმიტომ რომ მე არასოდეს არ უნდა ვიმუშაო კომერციულ დაწესებულებაში. იმიტომ რომ მე არ ვიცი რას ნიშნავს კარგი ხო არა ეგ ხო აბსოლუტურად არ ვიცი მაგრამ ისიც არ მესმის რომ რას ნიშნავს კომერციული მომღერალი და არაკომერციული მომღერალი აი ვერ ვიგებ ამას იქ რას ამბობდნენ ვინ იყო კომერციული და ვინ იყო არაკომერციული მაშინ თუ არაკომერციული იყო რა შტომ იყო არტიმედში მოგე ძალიან რატო კომერციული უნდა ყოფილიყო რომ არტიმედში შემოეტანა ეს ყველაფერი არაკომერციულზე მე არაკომერციული მაშინ რატო იყო არტიმედში თუ ის იყო არაკომერციული ხო და რომ მიხვდნენ რომ არც ესე გამოვიდა და არც ისე აიღეს და დახურა ამიტომაც დაიხურა ექსპერიმენტები იყო გაუთავეთ მე ვიცი რომ ძალიან დიდი მადლობა უკაცრავად საუბარს რამდენიმე წუთში გავაგრძელებთ ჩვენ გადაცემაში რეკლამის დრო გრძელდება თოქ-შოუ პრესპრესი ჩვენ დღევანდელი თემა ვოკალური გაკვეთილები და დავუბრუნდეთ შეწყვეტილ საუბარს შემდეგ შეკითხვას ხატია დასვამს შეშმაკურად იცინეს იქ რადგან არ მინდა რომ ძალიან გადაუხიოთ თემას ერთ კითხვას დავუსვამ ქალბატონ მარინას ჩემს პირად სიმპათიებს გამოვხატა ვისარგებლობ შემთხვევით და ძალიან დიდ მადლობას გადაუხდი საერთოდ ყველაფრისთვის რაც ჩემთვის პირადად გაუკეთებია ქალბატონ მარინა დირექტორთა საბჭოში იყო უამრავი 12 კაცი ხო თუ 15 რამდენი აი მაინც ყველა უსიამოვნება მოდიდა თქვენამდე აი რატო ტყდებოდა თქვენზე ეს ჯოხი მე ყობა იმათ არ იცნობდნენ
ანუ მაინც რამოდენიმე ამბავი მაინც გამოსულია ხო გარეთ არტი იმედის კარებს მიყვა. აი მაინც თქვენ რატო ხვდებოდით იმ ადამიანებს? ჯერ-ჯერთ მე მაქვს საშინელი თვისება, სხვაც რო დამნაშავე, მე უნდა გამოვენთო. ამიტომ ჯერ-ჯერტი გაჩუმება არ ვიცი და ამიტომ და კიდევ ერთი კითხვა მაქვს, აი დღევანდელი გადასახედიდან დღეს რომ მოვიდეს მოწოვა იურმალადან ვის გააგზავნებთ? ისეც რომელიც მესამე გავაგზავნე დიდი სიამოვნებით, მაგრამ წასულა და ვერაფერი ვერ გაუკეთებია ბავშვს და ძალიან გული დამწყდა. იმიტომ რომ იმას ისევ და ისევ უბრუნდებით ამ თემას. იმას ჭირდებოდა ვერიკო ძალიან კარგი გოგო და ძალიან პერსპექტიული მომღერალია, მაგრამ იმას ჭირდება აუცილებლად სერიოზული მუშაობა ვოკალში. აუცილებლად სერიოზული ფიქრი რეპერტუარზე. თავის მანერაზე, რომელიც არ არის ჯერ ბოლომდე ჩამოყალიბებული და საერთოდ ძალიან ჭირდება ვერიკოს პატრონი. და ვერიკოს შეუძლია ბევრის გაკეთება. მაგრამ ეს ისეთ ცუდ დროს წავიდა, რამდენადაც მე გავიგე იქ პატარა ბავშვით, რაღაცა ბავშვი იყავდა თან აჭმევდა ამ ბავშვს, რომ ნუ არ გამოვიდა. ეხლა არ ვიცი, რაღაცა ვერ ვხედავ, ეხლა ცოტა გამოვეთიშე. ანუ იმ პერიოდში თქვენ როცა ვერიკო იყო იურმალაძე წასული არ ჩარეულ ხართ იგივე ის თქვენი ნაცნობობა საშერეოზინთან არ გამოგიყენებია თუნდაც იმიტომ რომ დაერეკა არ გამომიყენებია იმიტომ რომ რაღაცა არსებობს კიდე არა მეორედ წამი არა იურმალაძე იყო უკვე არტიმედმა მე რო არ ვიყავი მაშინ გააგზავნე არ გამომიყენებია იმიტომ რომ ნუ არ ვიცი ახლა ეგ უკვე არტიმედის პრობლემა იყო როგორ გაუშვებ და ერთი კითხვა მაქვს რუსასთან. რუსა ძალიან ბევრი ყველა თითქმის მთელი შენი მოსწავლეები არიან მადლობელი პედაგოგის, ხო, როგორც ხდება ხოლმე. და ყოველთვის ყველა კონცერტზე თუ სტატიაში იწერება სამადლობელი სიტყვა შენი მისამართით. ერთადერთი ადამიანი, ვისთანაც კონფლიქტი ჰქონდათ, ეს იყო მანნა ჯაფარიძე, ხოლმე რამდენადაც ვიცი. აი რა მოხდა თუ შეიძლება გითხრათ ერთხელ და სამუდამოდ ეს ინტერესი დაგვეკმაყოფილოთ, იმიტომ რომ მე მახსოვს სტატია, სადაც მანნა ჯაფარიძე რაც თქვენ გახსენებდათ. მე ვიცი რომ მისი პირველი პედაგოგი იყავით თქვენ და მისი რეპერტუარი შეგიძლია პრობლემა არა რუსიკო ამას ვერასოდეს ვერ დამოხდა მე გეტყვით რომ ჯერ ერთი არსებობენ ადამიანები რომელსაც აქვს უმადურობის სინდრომი ეს არის ყველაზე დიდი საშინელება ბევრი მე რუსიკოს ძალიან ბევრი წელია ვიცნობ ძალიან შემხელში ასე ვთქვათ გამოიარა და სულ ვეუბნეოდი რუსიკო და ეხლაც არ მისმენს მოწაფე უნდა იდგეს თავის ადგილას. მოწაფეს შენ რომელსაც სახში მოიყვან, დააწვენ, აჭმევ, ასმევ და შვილივით შეგიყვარდება. ეს არის კატასტროფა. იმიტომ მქონდა ბევრი კონფლიქტი არტიმედში. მე თქვა ახლა ეს მე. ჩემთან აღარ ექნება პრეტენზია. აი ეს არის, აი რუსიკოს მომენტი ეს არის. მაინც დისტანციაა საჭირო მოწაფესთან. თორე სხვა კონფლიქტი მე გეტყვი ხა აი ეს არის ჩემი შინაგანი რასაც ქვია როდესაც მე ადამიანში ვხედავ ძალიან დიდ პოტენციალს მე ნებისმიერი ადამიანის მე ისე გამეცადინე გეგონება იგივეს არ ვაგებებ მაგრამ მე ნებისმიერი ადამიანის წინაშე არ აქვს მნიშვნელობა ის რამდენი წლის არის ის არის პატარა თუ დიდი რომელიც არის ნიჭიერი ადამიანი მე აბსოლუტურად კარგი მაქვს დახრილი ნიჭიერი ადამიანის მიმართ და ამიტომ მართლა ალბათ უკონტროლო ადამიანი ვიყავი მე იმ პერიოდში როდესაც მე და მანანა ვიყავით ერთად და მანანა არის 8 წლიდან ჩემი გაზრდილი ასე ვთქვათ მანანა გავიცანი მე ჩიორაში ჩიორა იყო მარინას მეუღლის ზურა ლალიაშვილის ანსამბლი საერთოდ ჩემი კარიერა ჩემი შემოქმედება დაიწყო აქედან ამ ანსამბლიდან, ну ეს ანსამბლი რომ დაიშალა, მე ეს შემთხვევით 8 წლის იყო, უფრო პატარა არის. არა, 8 წლის. ხო, 8 წლის იყო. დავიწყე მე მუშაობა საირმეზე ხელოვნების გიმნაზიაში. გუნდის ხელმძღვანელად, უბრალოდ ანსამბლი იყო იქ რაღაც ჩამოყალიბებული სკოლის და ნატან ნაცვლიშვილი ჩემი ვინც გამზარდა როგორც მუსიკოსმა ჩამომაყალიბა ნატან ნაცვლიშვილმა მთხოვა რომ აკეთებდა ბახის საღამოს და ხომ არ შეგიძლია ვინმე ხომ არ ყავს ბავშვი რომელსაც შეუძლია ave maria იმღეროს და ჩემი მოსწავლე გაუკეთებს აკოპანიმეს და გამახსენდა მანანა ჯაფარიძე სადღაც ეს ოქტომბრის შუა რიცხვებია დაშლილი ანსამბლი და აღარავის აღარ ახსოვს მანანა ჯაფარიძე და დაურეკე მანანას დედამისმა მითხრა რომ ჩვენ საერთოდ დავანებეთ სიმღერას თავი აღარ მღერით საერთოდ
კი ბატონო, თუ გჭირდება გამოიყენე და თუ გინდა საერთოდ აიყვანე. მე მივიყვანე მუსიკალურ სკოლაში, ჩავრიცხეთ მანანა მუსიკალურ სკოლაში, მანანამ დაამთავრა ეს სკოლა და ძალიან დიდი ხანი მე გავუშვი ბაქოში. მე მახსოვს ის პერიოდი, როდესაც მე თვითონ დავდიოდი ბაქოში, ვაკეთებდი თათრულ სიმღერებს, გაკეთებული მაქვს. და რაღაცა ალბათ ხდება ის გაუგებრობა, ეს მარინა სწორს ამბობ, დისტანცია უნდა არსებობდეს. და თუ დისტანცია არ არსებობს, მაშინ უნდა იმ ადამიანს ესმოდეს, როგორ შეიძლება გაუკეთო კონტროლი საკუთარ თავს თუნდაც. ანუ მაინც რაღაცა კონფლიქტი იყო, ხო, სერიოზული? იცით რა, პირადი ესეთი კონფლიქტი არ ყოფილა ჩემს და მანანას შორის, უბრალოდ ძალიან დიდი ისტორია, მე ამას ვერ მოვყვები, თან ცოტა რამდენად კინეულია ჩემთვის. მანანას პასუხიდან გაირკვა ძირითადად უმადურობას დაბრალდა ეს ყველაფერი. ხო, მაგრამ სწორად ამბობ, იყო ჟურნალში, სხვათა შორის რამოდენიმე ჟურნალი. იმიტომ რომ უმადური შეიძლება ხარ ადამიანი და უბრალოდ არ მოიხსენიებ და მადლობას არ უხდი, მაგრამ როცა უკვე კონკრეტული მისამართით შენიშვნებს იძლევი, ეს კიდევ სხვა მომენტია. რაც შეეხება რა? შენიშვნებს იძლევა და მანანა. რაც შეეხება ჟურნალში, ნამდვილად იყო რამოდენიმე ჟურნალში, მე მგონი აი, ეწერა. იმპერიოდში როცა ჩამოსული იყო. არ ვიცი ხა იმ პერიოდში იყო თუ არა ჩამოსული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ვიცი, მე წაკითხული მაქვს 2 თუ 3 სტატია მანანასი და ამბობს ამ სიტყვებით, რომ მე ბლოკავდნენ და ბარიერს მიკედ რაღაცა, ნუ. ნუ როგორ შეიძლება ხა მე დავბლოკო მანანა ჯაფარიძე, რომელიც როდამერიკაზე რომ ითხრეს ჟურნალი რომ მომიტანეს, ვიყიდე და პირველი სტერეოზე ჩართული იყო და ვუსმენდი მანანას, კითხულობდი და ვუსმენდი მანანას. მაშინ აი ქალბატონისკო ხო არ იყო ესეთი ცოტა რაღაც პატარა ესეთი შურის ძიება, როდესაც თქვენ მანანას სიმღერა გადაეცით მარიკა თხელიძეს, აი იაკადაკადა, ანუ რატო შეასრულებინეთ ეს სიმღერა? ეს რაღაც გეტყვით ახავე, მე როდესაც მე ვაკეთებ კომპოზიციას, ამ კომპოზიციას სუდად რომ არ გავიგოთ, არასოდეს არ ვყიდი. იმიტომ რომ უფრო ძვირია ჩემთვის და მეც ნიშნავს, ვიდრე გავყიდო და ავიღო ფული. აქედან გამომდინარე ეს კომპოზიცია, ყველა კომპოზიცია ჩემთვის რაღაცას ნიშნავს. ანუ რაღაცა ნაწილია ჩემი. და მე იმის გამო რომ მანანა იყო ბაქოში და მანანა უკვე აღარ მღეროდა და თუ მღეროდა არა ჩვენთვის, მე აი ამ კომპოზიციას თაროზე ვერ დავდებდი უბრალოდ და მე შევთავაზე მარიკას მამიდას და მითხრა კი ბატონო არ არის ჩემთვის არანაირი პრობლემა და მარიკა ამას იმღერებს. და სხვა შორის მარიკა ძალიან პატარა იყო. კი. ეს სიმღერა რომ იმღერა იყო 11 წლის და საკმაოდ რთული სიმღერაა ტექნიკურად შესასრულებელი და საერთოდ შემდეგ კლიპიც გადაიღო ბასაფოცხიშვილმა, არა ნამდვილად კლიპი ამაზე არა. ამაზე არა. კლიპი არის სხვა კომპოზიციაზე გაკეთებული. იცით რა არის, საერთოდ არის მოსაზრება, რომ თქვენ ხართ ძალიან ესეთი მკაცრი პიროვნება და არ ვიცი, რამდენად გაქვთ ეს პატიების უნარი საერთოდ, აი მოსწავლეების შეიძლება მოსწავლე მართლაც და რაღაცა დააშავოს და თქვენ შეიძლება არაპატიოთ თუ რა როგორ ხდება თქვენ საერთოდ თქვენი ურთიერთობა მოსწავლეებთან. ძალიან შემწყნარებელი ადამიანი ვარ საერთოდ. აი ამ ყველაფრის მერე მანანა ჯაფარიძე იყო ჩემთან და მე და მანანა ჯაფარიძე. მაშინ აი აქედან გამომდინარე ესეთი კითხვა მაქვს. საერთოდ მიღებულია მუსიკალურ სამყაროში, თეატრალურშიც, კინემატოგრაფიაშიც, რომ ოსტატი, ხო? ანუ პედაგოგი, დიდი პედაგოგი. ყოველთვის გარშემო მისი მოსწავლეები არიან ყოველთვის ერთად. თქვენი მოსწავლეები ერთად არასოდეს არ არიან. პირიქით, რაღაც გარკვეული დაპირისპირებაც არსებობს თქვენი მოსწავლეების მოსწავლეებს შორის. მოსწავლეებს შორის. ხო. რატომ ხდება ეს? რატომ არ აერთიანებთ თქვენ ამ თქვენს მოსწავლეებს და რაღაც ან საერთო პროექტს რატომ არ აკეთებთ? ან რატო არსებობს ეს დაპირისპირება? ეს ხო თქვენი პედაგოგის ინტერესებში არ შედის. იცით რა, ალბათ თქვენ არიცით, რომ მე 94 წლიდან მქონდა ჩემი შემოქმედებითი საღამოები. ოკეი, 5 თუ 6 წელი ზედიზედ მე მქონდა ჩემი შემოქმედებითი საღამო. სადაც ყოველთვის მღეროდნენ ჩემი მოსწავლეები ერთად. არანაირი პრობლემა არ მქონდა ამ ერთად გამოყვანა აი ამ ბავშვების და ბოლო დროს გახდა ეს პრობლემა. არა, არ არის პრობლემა, რატო თვლით რომ პრობლემაა? ლიზა, შენ რა დაპირისპირებას აქვს ადგილი? ხას უსმებთ, რომ აი თქვენი ყველაზე კარგი მოსწავლეები არიან თიკა და მარიკა. ხო, მარიკა თქელიძე, თიკა ჯამბი, მე ყოველთვის მიკვირდა, რატომ არ, აი თუნდაც დუეტი რო გაგეკეთებიათ, მართლაც და ორი ახალგაზრდა გოგონა ძალიან ნიჭიერი. ან რაღაც თემატიკაც თითქოს, ხო?
ერთნაირი თუ არა, ნუ რაღაც თუ საჭირო იქნება და თუ მოითხოვს ეს აუცილებლად აი გაკეთდება. მაგალითად საზოგადოებას ესეთი ეჭვი აქვს, რომ პირიქით მათ შორის უფრო კონკურენცია, ვიდრე მეგობრობა. რატო უჩნდებათ? თქვენ პედაგოგს ხო შეგიძლიათ რომ პირიქით რაღაცა გააკეთოთ საინტერესო და რაღაც დაახოთ ერთმანეთის კონკურენტები. დავიწყოთ იქიდან, რომ აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებული ხმების პატრონები არიან, რადიკალურად განსხვავებულ რეპერტუარს მღერიან და არ არიან ერთმანეთთან დაკავშირებული ეს ორი ადამიანი აბსოლუტურად. თქვენ არ აკავშირებთ? არა, რა თქმა უნდა, ის ცალკეა თიკაზე და მარიკაზეა, ხო, ამ წუთას ლაპარაკი. თიკას ფენომენი სხვა რამეა და მარიკას ფენომენი რადიკალურად სხვა რამეა. ანუ მე ერთმანეთთან არ ვაკავშირებ არანაირად. ვაკავშირებ ერთმანეთთან, როგორც ორივე ჩემი გაზრდილი მოსწავლე. აი მით არიან დაკავშირებული ჩემთვის ეს ორი ადამიანი. თორე მონაცემით სხვადასხვა მონაცემის ადამიანები არიან ერთის და მეორეც. დიდი მადლობა. ნინო. რაღაცა მე ვეთანხმები ამ შემთხვევაში რუსიკოს, იმიტომ რომ პრინციპში მე ვხედავ, რომ ისინი რაღაც სოლო კარიერისთვის ამზადებს და შემოქმედებითაც უნდა რომ აბსოლუტურად დამოუკიდებლები იყვნენ, თორე ერთმანეთში რაღაცა მე არ მგონია რომ რამე კონფლიქტი გქონდეთ. თუმცა კონკურენტები არიან იმდენად, რამდენადაც ორივე სცენაზე დგანან და ეს აბსოლუტურად ბუნებრივია. რეპერტუარს მივადექით, ქალბატონმა მარინამ ახსენა, შემდეგ ისევ ავწდით ამ თემას და მე მართალი რომ გითხრათ ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ მომღერლის და საერთოდ მუსიკოსის ნებისმიერი შემსრულებელის მე თუ მკითხავთ, მათ შორის კლასიკურ მუსიკაშიც, წარმატებას, შემოქმედებით წარმატებას ძალიან მნიშვნელოვან წილად განსაზღვრავს რეპერტუარი. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი. ჩვენს ესტრადაზე რეპერტუარის თვალსაზრისით მე რბილად რომ ვთქვა, ვიტყვი რომ ცოტა დაულაგებელი სიტუაციაა. აი თქვენს კონკრეტულ შემთხვევაში როგორ ხდება? აი მე მგონია ისეთი შემთხვევა გარკვეულ მომღერლებზე, რომლებიც ძალიან ცნობილები არიან, ეს კაცი რა კარგად მღერის თქვა ტრადიციულ სიმღერასთან, ნუ რა ხდება რა. ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომ ნუ სხვა რამეს მღერის კარგად და ტრადიციული არ გამოსდის, თუმცა ძალიან ძნელია ტრადიციული სიმღერის იმის, როგორც ამბობენ, მხოლოდ 3 აკორდი არ არის, ხო და ამით ახმებით, იმიტომ რომ კულტურა სიმღერის სწორედ იქ ჩანს. თქვენ შემთხვევაში როგორ ხდება და თუნდაც აი ამ პატარებთან, თუნდაც თიკასთან, თუნდაც მარიკასთან რეპერტუარის არჩევა როგორ ხდება? გასაგებია რომ სიმძიმის ცენტრი და გადამწყვეტი მნიშვნელობა ამ დროს თქვენ გაქვთ როგორც პედაგოგებს, ხო? და როგორც რაღაც მიმართულების მიმცემებს, მაგრამ რამდენად ითვალისწინებთ ბავშვის? პირველ რიგში ვითვალისწინებ ბავშვის მონაცემს, რამდენად შეუძლია რაღაცა იმღეროს კონკრეტული, ხო? და ყოველთვის თუ მე ვაკეთებ კომპოზიციას, ყოველთვის გამომდინარე შემსრულებლის შესაძლებლობიდან გამომდინარე ვაკეთებ კომპოზიციას. და იცი რა არის, ყოველთვის არის აი ამაზე საუბარი, რომ არის დეფიციტი რეპერტუარის და არასოდეს არ არის ერთ რამეზე ხაზი გასმული. მე არ მიმაჩნია, რომ რეპერტუარის დეფიციტი არის. მე უფრო მიმაჩნია, რომ არის პროფესიონალიზმის დეფიციტი, ვიდრე რეპერტუარის. ხა წარმოგიდგენთ, მე რამდენი მოსწავლე მყავს. ავიღოთ ხო თიკა თავისი რეპერტუარით, ავიღოთ მარიკა თავის რეპერტუარით და კიდე სხვა დანარჩენები, რომლებსაც მე ვურჩევ რეპერტუარს. ეს რომ მთლიანად ჯამში ავიღოთ, ალბათ მინიმუმ იქნება 150 სიმღერა, ხო? მე რო ვიყო მომღერალი 150 სიმღერა რომ მქონდეს. ხო, 3-4 თვის განმავლობაში 150 სიმღერა რო გავაკეთო, ძალიან დიდარი ვიქნები რეპერტუარით, მე მგონი, ხო, როგორც მომღერალი. ანუ აქედან გამომდინარე, უნდა ძიებაში იყოს მომღერალი. ყოველთვის უნდა იყოს ძიებაში, უნდა მუშაობდეს თავის თავზე და უნდა ეძებდეს რეპერტუარს. მე მაგალითად რომ მქონდა რეპერტუარი, არ ვიცოდი რა ემღერათ ბავშვებს, ხო? ეს არის 90-იანი წლები, უფრო სწორად არ არის 90-იანი. 17-18 წელია. აქვს მნიშვნელობა რატო? იმიტომ რომ იმ პერიოდში იყო რომ კომპოზიტორები თვითონ ერკვევოდნენ რა სტილში უნდა დაეწერათ და აი ეს პერიოდი არეული სიტუაცია და მე გამოგძებნე ხერხი და გავაკეთე კომპოზიციები საფორტეპიანო ნაწარმოებები. ავიღე რახმანინოვი, გახსოვს შენ ეს პერიოდი. აღებული მაქვს რახმანინოვი, აღებული მაქვს ჩაიკოვსკი, აღებული მაქვს გერშვინი. ანუ მე გამოსავალი ვიპოვე, ხო? რომ ის ბავშვი მე გამეზარდა და მე ის არ გამეჩერებინა. კარგ მუსიკაზე. და გამეზარდა კარგ მუსიკაზე.
თან მე ყველას ვაიძულებდი აბსოლუტურად ყველა შემსრულებელს დაუშვათ თუ მღეროდა რაჰმანინოვის მეორე კონცერტს მარტო თავისი რაჰმანინოვის მეორე კონცერტი არ მოისმინა იმას შეეძინა ან CD ან კასეტაზე გადაეწერა მე მქონდა CD-ები და ყველა კონცერტი მოისმინა ცოდნოდა რომელ ეპოქაში მოღვაწეობდა ის კომპოზიტორი და მე რომ მიმეცა რაჰმანინოვი რომ ჩამედო და ჩაიკოვსკი განეცხოვებინა ეს ჩაიკოვსკი თუ ეს რაჰმანინოვი გასაგებია მე ვისმენ პასუხს ადამიანისგან რომელსაც ნუ ზუსტად მიხვდები რომ კონსერვატორია აქვს დამთავრებული და ვცნობ მე მას მაგრამ ერთ პერიოდში ვსწავლობდით ჩვენ მეც მაქვს კონსერვატორია დამთავრებული და ძალიან ბევრჯერ მიფიქრე ერთ საკითხზე აი რაღაცა კონტრშეკითხვასავით მინდა დაგისვათ და რა კონკრეტულად ნუ მე მესმის რომ მუსიკალური განათლება თუ კი ადამიანს მუსიკოს უწოდებ მას აუცილებლად სჭირდება ხო იმიტომ რომ სულ რომ ინჟინერი იყო მუსიკალური განათლება თუ გაქვს კარგია იმიტომ რომ შენი პიროვნებისთვის ჩამოყალიბებისთვის რაღაცა ნუ ეს კარგია მაგრამ არის მეორე ვარიანტი როგორც მსმენელს მე და სხვა შორის როგორც მუსიკოსაც ამ შემთხვევაში მუსიკის მცოდნეს ხო პრინციპში თუ მე აი უხეშად ვიტყვი პროდუქტი ხო ანუ შედეგი მაკმაყოფილებს და მომწონს მე ნაკლებად მაინტერესებს იმან სოლფეჯიოს გაკვეთილებზე იარა თუ ჰარმონიას კურსი გაიარა ჰარმონიის კურსი გაიარა და ამიტომ ერთი კითხვა მაქვს თქვენ თქვით რომ თუ კი ბავშვს მონაცემი არ აქვს შეიძლება მე ვიმუშაო და მე რო თქვა რომ არაფერი არ გამოვა ყოფილა ისეთი შემთხვევა რომ ისეთი მოსულა რომ აი სკრუპულოზური სამუშაოა ხო აი იუველირის სამუშაოს გავს ხო აი ეს თქვენი პროფესია ყოფილა ისეთი შემთხვევა რომ აი გიფიქრეთ რომ მე რო ეხლა აქ ჩავერიო შეიძლება საქმე გავაფუჭო იმდენად აი თვითნებადი ნიჭია ნუ რაღაცა ისეთი კი რა თქმა უნდა ქონია ნატალიკო მე მითხრა კი როდესაც ეკას კონცერტი იყო ოპერაში მე ვნახე ეკა რომ უნდა მიმელოცა და ამ დროს კულისებში ვხდი და ნანი და ხო და ამიტომ ვამბობ მაგას რომ მითხრა რომ გეხვეწები ჩემი შვილიშვილი მინდა რომ ჩაგაბარო შენ მითხრა რაზე ლაპარაკი დიდი სიამოვნებით მე მომასმენინა მუსიკის ჰანგებიდან აქვს ერთი სიმღერა ნატალიკოს ჩაწერილი და ეს მე სახლში მოვისმინე უკვე ეკასთან და ეკაც იყო უთხარი არ გეწყინოთ მაგრამ ამ ბავშვს არაფერი მუსიკო ბახტაძე არ ჭირდება ამ ბავშვს მიეცით ის რაც როგორც მღერის როგორც იცის და რასაც მღერის იმღეროს ისე და შემდგომში უკვე მიხვდებით საით უნდა წაიყვანოთ ეს კლასიკური ვოკალზე უნდა შეიყვანოთ თუ საესტრადო ეს ნატალია ძალიან სერიოზულად სწავლობს მუსიკას არა საფორტეპიანოზე უნიჭიერესი პიანისტია ანუ ის რაც შეიძლება რუსიკომ ან მე მივცეთ ის იღებს იქ მუსიკალურ განათლებას ძალიან ფუნდამენტალურს და ხმა იმდენად რაღაცა სხვანაირია რომ ის ხმა თავის გზას მონახავს სადღაც 16-17-18 წლიდან ნატალიკოს აუცილებლად დაჭირდება ვოკალის პედაგოგი აუცილებლად ვოკალის პედაგოგი და ნატალიკო აუცილებლად უნდა წავიდეს ვოკალის ნახევარი კლასიკური ვოკალი გასაგებია დიდი მადლობა და ბოლო კითხვას დასვამს ნანარჩუნს ბოლო კითხვას რამდენიმე მქონდა თქვენ ხართ ესეთი თქვენი სახელი ან მარინა ბერძე და რუსიკო ბახტაძე ქართულ მუსიკალურ წრეებში საკმაოდ ესეთი პოპულარულია, მოდურია, ან თქვენი სახელი ბევრს ნიშნავს, რა თქვა ერთი მომღერალი რო იტყვის, ნუ ის იყო თქვა რუსიკო ბახტაძის მოსწავლე, ამითი არის თუ არა, გაქვთ თუ არა რაღაც ესეთი გარკვეული კლანი. აი შეიძლება არის თუ არა მსგავსი რამ, იმიტომ რომ ქაბატონი მარინა მეგობრობს თქვათ მათთან თქვენი წრე ყავთ კომპოზიტორები, ტექსტის ავტორები. არის თუ არა ეს პირველი ნაწილია კითხვის და კიდევ საინტერესოა თქვენ მუშაობთ ხელოვნების გიმნაზიაში, ნუ თუ მხოლოდ რაც აი ამ პერიოდში ხართ, მხოლოდ თიკა ჯამბურია და მარიკა თხელიძე არიან, ანუ ამ ეტაპზე ესეთი ჟარგონს გამოვიყენებ და გარასკრუტკებულები, ну თუ ისინი არიან მხოლოდ ნიჭიერები, თუ რაღაც გარკვეული კრიტერიუმი, აი რა კრიტერიუმით არჩევთ, ვინ გაწიოთ წინ, ანუ ვის მისცეთ გასაქანი, წავიდეს ესეთი წავიდეს უფრო წინ და წინ, გახდეს პოპულარული და ვინ არა.
ხო, როგორც რაც თქვი, ალბათ იგივეც ვიტყვი, რომ ყველა არ შეიძლება რომ იყოს მომღერალი. ყველა არ გამოვა მომღერალი. მე მგონი დაახლოებით ამ შეკითხვას პასუხი ჩვენ გადაცემის დასაწყისში გავეცით, ხო? იცი რა არის? თუ უფრო კონკრეტულად რამე კონკრეტულად მაინტერესებს, იმიტომ აი კრიტერიუმი, აი თუნდაც მარიკა თხელძე, თუ მე ვამბობ, ნუ თუ ამი არ მჯერა, რომ მხოლოდ ორი ბავშვი არსებობს. არა, რა თქმა უნდა. ამას ვამბობ. ეხლა მე გეტყვით, რაშია საქმე. მყავს ერთი არაჩვეულებრივი გოგო, ანი მეგრელიშვილი, რომელსაც არაჩვეულებრივი ვოკალი აქვს, არაჩვეულებრივი ყური აქვს და ის ყველაფერი აქვს, რაც ჭირდება მომღერალს რომ კონდეს. მაგრამ აი ეს პატარა, რაც აუცილებელია, იზიუმინკა, რომელიც უკვე დიდ სცენაზე უნდა გამოხვიდე და დადგე, ჯერ ალბათ 11 წლის არის. და ყველა ერთნაირად ალბათ არ ვითარდება, ხო? იმას ალბათ რაღაცა პატარა პერიოდი კიდე ჭირდება 1 წელი თუ 2 წელი, არავინ არ იცის. წინასწარ ზეპირად ამას ვერავინ ვერ იტყვის და ეს ბავშვი აუცილებლად დადგება სცენაზე და თავის სიტყვას იტყვის, იმიტომ რომ გენიალური მონაცემები აქვს ნამდვილად. ანუ რაღაცა ეტაპ, ვიღაცა ცოტა ადრე აღწევს ამას, ვიღაცა ცოტა გვიან აღწევს ამას. თორემ მე მყავს არაჩვეულებრივი მონაცემის ბავშვები, რომლებიც აუცილებლად გამოვლენ და თავის და პირველი ნაწილი კითხვის არის თუ არა რაღაც ისეთი კლანი ერთმანეთთან, აი თუ თქვათ იმ კომპოზიტორთან უშვებთ, რომელიც თქვათ თქვენს ოჯახშია, ან უშვებთ იმ ტექსტის ავტორთან, რომელიც თქვენი მეგობარი, ან გალბატონ მარინა უშვებთ რა იმ კონცერტზე, ან ამ არის თუ არა ეს თქვენ მოქმედებთ თუ არა? მე მაგალითად თუ მაგას ვამბობ, რომ როდესაც შენ აკეთებ კონცერტს, რასაკვირველია, შენი გემოვნებით აკეთებ და მიგყავს ის ვინ შენ გინდა. დღეს ისე აირია ყველაფერი, რომ მე ყველაზე ძალიან ის მაღიზიანებს, მაგალითად როდესაც შენ თვითონ აკეთებ რაღაცა კონცერტს და ვიღაცა უნდა ჩაგისვან, იქ ხდები აბსოლუტურად, ნუ არ ვიცი. იმიტომ რომ მე თუ ვაკეთებ, მე ვაკეთებ ჩემი გემოვნებით. ასეა, თუ ისეა შეიძლება ვიღაცა კარგამღერის, ვიღაცა ნაკლებად, მაგრამ მე ჩემი ესთეტიკა მაქვს. ამიტომ რასაკვირველია მიმყავს ისინი, ვინც მე მომწონს იმ კონცერტზე. თუ მირეკავენ და მეუბნებიან, რომ კონცერტია და ვინმე გამოაგზავნე, რასაკვირველია ვაგზავნე იმას, ვინც მე მომწონს. ვინც არ მომწონს, ის რატო გავაგზავნე? არის 4-5 მომღერალი, ვინც რატო ახლა ესე არ არის? ეგრე არ არის. აი ესე კი ბევრი მოგწონს. ნუ მომწონს რა, თქვა ბევრიც არა, მაგრამ გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა. პრინციპში ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს მივახლოვდა. როგორც მოსალოდნელი იყო, დღევანდელი პრესპრესი არ იყო ესეთი მწვავე და აქტიური, როგორც სხვა შემთხვევებში ხდება, უფრო ესეთი ქალური დიალოგი გაიმართა. მამაკაციც კი არ ყავდა ჟურნალისტი ამ შემთხვევაში. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მარინას, ქალბატონ რუსიკოს სტუდიაში მობრძანებისთვის. თქვენს დიდი მადლობა ჟურნალისტებო, დიდი მადლობა მაყურებლებს. ჩვენ მომდევნო შაბათს შევხვდებით ერთმანეთს და პრესპრესში ჩვენი სტუმარი იქნება მომღერალი სტეფანი. გემშვიდობებით, კარგად.